მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. დღის ინფორმაციაზე თქვენ წინაშია ოქროს ტარო და თქვენ რამდენიმე წუთში გეცოდინებათ დღის ინფორმაცია, თუ როგორი დღე იქნება თქვენთან მიმართებაში დღევანდელი დღე. ნახოთ აბა როგორი დღე იქნება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. დღის სამი არკანი. 1 2 3. ერთი, ორი, სამი. მე მგონი ხედავთ, რომ შესანიშნავი ინფორმაცია დღე წინსვლის და წარმატების, განათლების მიღების, რაღაცის შეცნობის, რაღაცის შემეცნების. ეს არის ინტუიციური არკანი, ეს არის სიბრძნის არკანი. და აგრეთვე ნახეთ, დიდი ენერგეტიკა ტრიალებს აქ. თუ პირადი თვალსაზრისით განვიხილავთ პირადი საკითხების მიმართულებით, მაშინ ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში არის პიროვნება, ცხენზე ამხედრებული მამაკაცი მოდის თქვენ ცხოვრებაში. თქვენი ურთიერთობა, მისი სურვილები თქვენს მიმართ არის ცეცხლოვანი სურვილები, ცეცხლოვანი ტოლვა, ძალიან ისეთი დაუოკებელი, დიდი გრძნობები. და თქვენი ბედნიერება და ძალიან ისეთი ამაღლებული გრძნობები, ნახეთ, ამაღლებული ძალიან ისეთი ემოციები, ბედნიერი დღევანდელი დღის ინფორმაცია, ბედნიერი, ბედნიერება, გამარჯვების ტოლფასი, რაღაც დასახული მიზნების მიღწევა დღევანდელ დღეს, ჩანაფიქრის უმაღლეს დონეზე ასრულება, ჩანაფიქრის. და ეს ხართ თქვენ. ძირითადად ეს არის ქალბატონებისთვის ეს ინფორმაცია, აქ უფრო ქალბატონისთვის არის ეს, აი ქალბატონი არის აქ, აქაც ქალბატონები არიან და ეს არის შემოჭრილი, ნუ მამაკაცი, მამრობითი სქესის წარმომადგენელი თავისი გრძნობებით და ეს უკვე ნუ ნათლად ჩანს, რომ ეს არის თქვენი ცხოვრების მეგზური, ეხლანდელი, ვინც არის თქვენს გვერდით. და მოდით ნახოთ ერთ არკანსაც დავდებ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. აი ამოვიდა კიდევაც თქვენი ბედი. თქვენი ბედია ეს პიროვნება. ახლა ნუ გააჩნია, როგორ განვითარდება მოვლენები. ეს თქვენზედაც არის დამოკიდებული, მასზედაც არის დამოკიდებული. ზოგადად ეს პიროვნება მოიაზრება როგორც თქვენი ბედი. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. ეს იყო დღის ინფორმაცია, დღის სამი არკანი. დღე იქნება ფრიად კარგი, ფრიად სასიამოვნო და გამარჯვების და როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერულად, ჯანმრთელობის მხრივაც და ყოველ მხრივ. ზოგადად დღევანდელი დღე იქნება აი ასეთი, თქვენი გამარჯვების, ემოციური აღმავლობის, წარმატების და ნუ რა ვიცი, ძალიან ძალიან კარგი და ბედნიერი დღე. სამყაროს თანადგომა, თქვენს ბედთან თუ ბედზე საუბარი და ასე შემდეგ. აი ნახეთ, ნახეთ თქვენი თვალით, თქვენს თვალწინ ამოვიღე ეს არგანები. იშვიათი არგანები ამოვიდა, იშვიათი დღის ინფორმაცია. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა აი ამ ინფორმაციას შეესრო, ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებს, მისთვის იყოს ეს ინფორმაცია როგორც დღის გზამკვლევი პროგრამა, რწმენის, ენთუზიაზმის, იმედისთვის, გესმით? აი რაღაც აი ესეთი პროგრამა, რომელიც ადამიანს აღავსებს რაღაცნაირად რწმენის, სიცოცხლის რწმენით, რომ ყველაფერი გრძელდება, ყველაფერი წინ არის, გესმით? ყველაფერი წინ არის, ბედნიერება წინ არის და ეს ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული, ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორებიც, სცენარისტებიც და ოპერატორებიც. და აი ასეთი პროგრამა იყოს დაეგზამკვლევი თქვენთვის, მომავლისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და დაეთღევანდელი დღიდან დაწყებული იყოს მომავალი, საბედნიერო მომავალი თქვენს ცხოვრებაში.
ბედნიერი სიტუაციებით. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. ბედნიერ დღეს გისურვებთ. მომავალ შეხვედრაზე.